საქართველოს ქართულ ებრაულ 26 საუკუნოვან მეგობრობას საზეიმო იუბილით აღნიშნავს. იუბილეზე დასასრება დღეს თბილისის ისრაელის 120-კაციანი დელეგაცია ესტუმრა, რომლის შემადგენლობაში აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები, ცნობილი ხელოვანები და მეცნიერები არიან. გიორგი მანჯავიძე აშუქებს ამ თემას და ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. გიორგი, გისმენთ. Business forum-ის მთავარი მიმართულება ისრაელისა და საერთაშორისო კომპანიებისთვის საქართველოს ბიზნეს გარემოსა და საინვესტიციო კლიმატის შესახებ ინფორმაციის მიწოდებაა. Business forum-ი ქართველთა და ებრაელთა 26 საუკუნოვანი მეგობრობის იუბილეს ფარგლებში იმართება და მისი ორგანიზატორია საქართველო-ისრაელის ბიზნეს პალატა. ასევე პარტნიორები არიან საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატა და სხვადასხვა ორგანიზაციები. ქორთიარდ თბილის მარიოთში დღეს business forum-ის სამუშაო ნაწილი გაიხსნა და იგი თბილისის მერმა დავით არმანიამ გახსნა. ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნეს ფორუმია ბევრი თვალსაზრისით. ერთი რომ განსაკუთრებით იზრდება ბოლო პერიოდში ებრაელი ინვესტორების ინტერესი, რაც შეიძლება მეტი ფული ჩადონ საქართველოში, იმიტომ რომ ისინი ხედავენ ძალიან სანდო ბიზნეს გარემოს, ძალიან მოწესრიგებულ ადმინისტრაციულ პროცედურებს ჩვენთან და იმას, რომ ადვილია საქართველოში ბიზნესის კეთება. გარდა ამისა, ვიზიტორთა რაოდენობა მნიშვნელოვნად იზრდება და ტურისტების რაოდენობა. ამ ბოლო პერიოდში უნდა ვნახოთ პროპორციები. აღმოსავლეთ ევროპაში უკვე ისრაელის ინვესტორები არ მიდიან და თუ ჩვენ დღეს დავინახავთ, რომ 100 კომპანია ჩამოსულია საქართველოში, ისრაელის სამყარო პრესა ჩამოსულია საქართველოში და სლოგანი, რომ ერების კავშირებიდან ქვეყნების კავშირებამდე თუ ეს დასრულდება ხვალ ზეგ ისე ინვესტიციები, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ აღმოსავლეთ ევროპაში დაბრუნება ისრაელის ბიზნესმენების იწყება თბილისიდან. ჩემი კომპანია ბევრ პროექტშია ჩართული ისრაელში და ჩვენ რამდენიმე წლის წინ შემოვედით საქართველოში. ჩვენ დაინტერესებულნი ვართ ენერგო სექტორით, რომელიც ეფუძნება მზისა და ქარის ენერგიას და ჩვენ მზად ვართ განვახორციელოთ პროექტები სხვადასხვა სექტორებში. ხორიზიელების დღევანდელი დღე საქველმოქმედო საღამოთი დასრულდება და სტუმრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს დაეხმარებიან. რაც შეეხება უკვე ხვალინდელ დღეს, ხვალ ისრაელ საქართველოს ბიზნეს ფორუმი ოფიციალურად გაიხსნება და მას საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი გახსნის. გიორგი მანჯავიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში, მან ისაუბრა ქართულ ებრაული ბიზნეს ფორუმის